სახელმწიფო მოძრაობელი სისტემა. მოცემული ვიდეო განკუთვნილი არის ერთიან ეროვნულ გამოსვლაზე გამოსვლელი აბიტურიენტებისათვის და ერთიან ეროვნულ ოლიმპიადაზე გამოსვლელი სკოლის მოსწავლეებისათვის. მასალა გადმოცემული არის კითხვა-პასუხის სტილში. ეს არის სწავლების ყველაზე უფრო ეფექტური, ყველაზე უფრო გავრცელებული და ყველაზე უფრო ძველი მეთოდი, რომელიც ცნობილია სოკრატეს მეთოდის სახელწოდებით. ვიდეო მასალა მოიცავს სახელმამოძრავებელი სისტემის, კერძო ცვლის ფუნქციას, ცვლის შემადგენელი უჯრედებისა და ცვლის ქიმიური შემადგენლობის დახასიათებას, ცვლების კლასიფიკაციას, ჩონჩხის შემადგენელი ცვლების ანატომიას და ტესტებს პასუხებით. რა არის სახელმამოძრავებელი სისტემის, კერძო ცვლოვანი ქსოვილის ფუნქციები? ცვლოვანი ქსოვილის ფუნქციები იყოფა ორ ჯგუფად. ეს არის უპირატესად მექანიკური ფუნქციები და უპირატესად ბიოლოგიური ფუნქციები. უპირატესად მექანიკურ ფუნქციებს მიეკუთვნება დამცველობითი, მოძრაობითი, საყრდენი და ანტიგრავიტაციული, სტრუქტურული და სხეულის ფორმის განსაზღვრელი და ბგერის გამტარებელი. უპირატესად ბიოლოგიური ფუნქციებია მინერალურ ნივთიერებათა ცვლაში მონაწილეობა, დეპო ფუნქცია, სისხლწარმოქმნაში მონაწილეობა, შოვატოტოვან ცვლაში მონაწილეობა და დეტოქსიკაცია. რა თქმა უნდა, დამცველობითი ფუნქცია გულისხმობს, რომ თავის ქალა იცავს თავის ტვინს, თვალის გაკლებს, გულმკერდის ყაფაზე იცავს გულს, ფილტვებს, მაგისტრალურ სისარღვებს, მენჯის ცვლები იცავს მაშინათასებულ ორგანოებს, კერძოდ შარდის ბუშს, საშვილოსნოს, ნაწლავებს, ხეხემის სვეტი იცავს ზურგის ტვინს. გულმკერდის ყაფაზე დაცული არის ასევე ღვიძლი, კუჭი, ელენთა, ხეხემის სვეტი დაცულია ნაწილობრივ თირკმლები, შარდსაწვეთები, აორტა და ღრუვენები. ძვალს ასევე აკისრია ბგერის გატარების ფუნქცია. შუაყური ცვლები, ჩაკუჩი, გრდემლი და უზანგი ატარებს ბგერით ტალღებს გარეთა ყურიდან შიგნითა ყურისაკენ. ბგერის გატარების ფუნქციით ასევე ხასიათდება ქალასარქვის ცვლებიც: შუბლის ცვალი, თხემის ცვალი, საფეთქლის ცვალი, კეფის ცვალი. ძვალს, კერძოდ კი მასში მოთავსებულ ცვლის წითელ ტვინს, აკისრია სისხლმბადი ფუნქცია. თქვენ ღრუბლისებრ ნივთიერებაში ხედავთ ცვლის წითელ ტვინს, რომელიც წითელია ერითროციტების არსებობის გამო, და ცენტრში მოჩანს ცვლის ყვითელი ტვინიც, რომელიც ყვითელია მასში დიდი რაოდენობით ცხიმის არსებობის გამო, და ცვლის წითელ ტვინში წარმოიქმნება ლეიკოციტები, თრომბოციტები და ერითროციტები. სრდასრულ ადამიანში სისხლწარმოქმნაში არ მონაწილეობს ყველა ძვალი და სისხლმბადი ფუნქცია უნარჩუნდება მხოლოდ ზოგიერთ მათგანს. ეს არის გრძელი ლულისებრი ძვლები, კერძოდ მხრის ძვალი, ბარძაყის ძვალი და ღრუბლოვანი ძვლები. ძვალი აქტიურად მონაწილეობს ჰომეოსტაზის, კერძოდ კი შავატოტოვანი ბალანსის შენარჩუნებაში, ფუძე მარილების, ანუ ჰიდროქსი მარილების პროდუქციის გზით. თუმცა მუდმივად მჟავაგარემოში ყოფნისას ფუძე მარილების ჭარბი გამოთავისუფლების გამო ხდება ცვლის თანდათანობითი დაშლა. და ამ დაშლის ანალოგიურ სურათს ხედავთ კბილის მაგალითზე, მარჯვნივ ეროზიის, მარცხნივ კი კბილის კარიესის სახით. ძვალს ასევე აკისრია ენდოკრინული ფუნქციაც, ვინაიდან ძვლის ერთ-ერთი უჯრედები, კერძოდ კი ოსტეობლასტები, რომლებზეც ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრებთ, წარმოქმნიან ოსტეოკალცინს. ეს არის ნივთიერება, რომელიც მოქმედებს კუჩქოჩა ჯირკვლის, ლანგენჰასის კუნძულების, ბეტა უჯრედებზე, ანუ იქ, სადაც წარმოიქმნება ინსულინი. და აი ამ ინსულინის სეკრეციის გზით ის არეგულირებს სისხლში გლუკოზის დონეს. გარდა ამისა, ეს ოსტეოკალცინი მოქმედებს ცხიმოვან ქსოვილზეც და იწვევს აი ამ ცხიმოვანი უჯრედებიდან ადიპონექტინის წარმოქმნას. ეს ადიპონექტინი ხელს უწყობს, რომ უჯრედები კიდევ უფრო მგზნობიარე გახდეს ინსულინის მიმართ. ანუ საბოლოო ჯამში ძვალი არეგულირებს გლუკოზისა და ცხიმის მეტაბოლიზმს ინსულინის გზით. როგორია ძვლის ქიმიური შემადგენლობა? ცვლის თითქმის ნახევარს შეადგენს წყალი, 15% ცხიმი, 12% ცილოვანი ნივთიერებები, ხოლო 21% მინერალური მარილები. თუმცა მათი განაწილება ღრუბლისებრ და კომპაქტურ ძვარში განსხვავებულია. ღრუბლისებრ ძვარში სჭარბობს ორგანული მასა, კომპაქტურ ძვარში კი მინერალური მარილები. წყლის შემცველობა ორივეგან თითქმის თანაბარია. რით არის წარმოდგენილი ცვლის ორგანული ნივთიერება? ცვლის ორგანული ნივთიერება, ანუ ოსეინი, წარმოდგენილი არის ძირითადად კოლაგენით. თუმცა კოლაგენის გარდა ჩვენ ასევე გვხვდება არაკოლაგენური ცილებიც.
ესენია გლიკოპროტეიდები, ალბუმინები, რომლებიც არის არა მარტო სისხლში, არამედ ძვალშიც, ფერმენტები, მაგალითად ოსტეოკლასტების კოლაგენაზა, ჰიალურონიდაზა და ვიტამინები. რაც შეეხება ძვლის მინერალურ ნივთიერებას, ის ძირითადად წარმოდგენილი არის ჰიდროქსიაპატიტით, რომლის ფორმულასაც ხედავთ სურათზე. თუმცა გარდა კალციუმისა და ფოსფორისა, ძვლის შემადგენლობაში ასევე შედის რკინა, თუთია, კობალტი, მაგნიუმი, ოღონდ მათი შემცველობა გაცილებით მცირეა ვიდრე კალციუმისა და ფოსფორისა. ჰიდროქსიაპატიტი ასევე გვხვდება კბილის მინანქარში და ეპიფიში, ანუ ჯაგუზისებრ სხეულში. ჰიდროქსიაპატიტი ძვლის ფრიანი მასის 50% შეადგენს, თუმცა მისი შემცველობა გაცილებით უფრო მეტია კბილის მინანქარში, სადაც ის 90% აღწევს. ჰიდროქსიაპატიტის მარცვლები ძივების სახითა ასხმული კოლაგენზე, რაც კაფიო ჩანს მასკანირებელი ელექტრონული მიკროსკოპით გადაღებულ სურათზე. ესე იგი, ძვლის ორგანულ ნივთიერებას ძირითადად ქმნის კოლაგენი, ხოლო მინერალურ ნივთიერებას ჰიდროქსიაპატიტი, რომელიც ასხმულია კოლაგენზე. ახლა კი, რომელი უჯრედებისაგან შედგება ძვალი? ძვალი შედგება ოსტეოციტებისაგან, ოსტეოპლასტებისაგან, ღეროვანი უჯრედებისაგან და ოსტეოკლასტებისაგან. ოსტეოციტები არის მორჩიანი უჯრედები და ეს უჯრედები ძვლის უმეტეს ნაწილს შეადგენს. ოსტეოპლასტები შედარებით დიდი ზომის უჯრედებია. მათი ფუნქცია არის ძვლის უჯრედშორისი ნივთიერების წარმოქმნა და ამ უჯრედშორისი ნივთიერების კლასიფიკაცია. ანუ ძვლის მატრიქსი მთლიანად წარმოიქმნება ოსტეოპლასტების მიერ და ამ ოსტეოპლასტებისგან ასევე მიიღება ოსტეოციტებიც. თავის მხრივ, ოსტეოციტები უზრუნველყოფს ოსტეოპლასტების მიერ წარმოქმნილი ძვლის უჯრედშორისი ნივთიერების მუდმივ განახლებას და შენარჩუნებას. ოსტეოკლასტები კი არის გიგანტური ზომის უჯრედები, ბევრად დიდი, ვიდრე სხვა დანარჩენი უჯრედები. და ოსტეოკლასტების შემადგენლობაში არის რამდენიმე ბირთვი. ბირთვთა რიცხვი მერყეობს 5 და 50 შორის, ხშირად 15-20-ია. ოსტეოკლასტები დიდი რაოდენობით შეიცავს ლიზოსომებს და ხასიათდება ფაგოციტური აქტივობით, ანუ შლის მოძველებულ ძლოვან ელემენტებს. ესე იგი, ოსტეოპლასტები წარმოქმნის ძვლის უჯრედშორის ნივთიერებას, ოსტეოციტები ინარჩუნებს მათ, ხოლო ოსტეოკლასტები შლის და უჯრედების შეთანხმებული ურთიერთქმედების შედეგად ხორციელდება ძვლის მუდმივი განახლება. ღეროვანი უჯრედები კი დასაბამს აცდევს ან ოსტეოპლასტებს, ან ოსტეოკლასტებს. ოსტეოპლასტებისაგან კი მოგვიანებით წარმოიქმნება ოსტეოციტები. ოსტეოკლასტები უზრუნველყოფს კალციუმის მუდმივი დონის შენარჩუნებას სისხლში. ამ უჯრედებზე არის პარათჰორმონის მიმართ ცნობიერი რეცეპტორები. როდესაც ფარისებრ ახლო ჯირკვალი გამოყოფს პარათჰორმონს, ოსტეოკლასტები იწყებს ძვლის დაშლას. კერძოდ, გამოათავისუფლებს კოლაგენაზას, ეს არის ფერმენტი, რომელიც დაშლის ძვლის ორგანულ მატრიქსს, და გამოათავისუფლებს მარილმჟავას, რომელიც დაშლის ძვლის მინერალურ ნივთიერებებს. შედეგად გაიზრდება სისხლში კალციუმის შემცველობა. ჩვენ უკვე გავარჩიეთ ძვლის ფუნქციები და ძვლის უჯრედები. ახლა კი გავარკვიოთ, რამდენი ძვლისაგან შედგება ადამიანის ჩონჩხი და რა არის რაოდენობის ცვალებადობის მიზეზი. საერთოდ, ადამიანის ჩონჩხში ყალიბდება 806 ძლოვანი ელემენტი, თუმცა საბოლოო ჯამში რჩება მხოლოდ 206 ძვალი. აქედან 36-40 არის კენტი რაოდენობის, 83-85 კი არის ლუწი რაოდენობის. ძვლების რაოდენობის შემცირების მიზეზი არის ასაკთან ერთად ძვლების კონსოლიდაცია, ანუ შერწყმა. თუმცა ზოგიერთ ადამიანს აქვს 207 ძვალი, ზოგიერთს 209, ზოგიერთს 205. ძვლების რაოდენობის ასეთი ინდივიდუალურობა გამოწვეული არის ან დამატებითი ძვლების ხარჯზე, ძვლების რაოდენობის გაზრდით, ან ძვლების ანომალური გაერთიანების გამო ძვლების რაოდენობის შემცირებით. ამიტომაც უფრო ზუსტი იქნებოდა გვეთქვა, რომ ზრდასრულ ადამიანს აქვს 200-ზე მეტი ძვალი. თანაც მამაკაცის ძვლის საერთო მასა არის დაახლოებით 10 კილოგრამი, ხოლო ქალის ძვლისა 7 კილოგრამი. რომელ ნაწილებს განასხვავებენ ჩონჩხის შემადგენლობაში? ჩონჩხის შემადგენლობაში განასხვავებენ ტორს, რომელსაც მიეკუთვნება მალები, ნეკნები და მკერდის ძვალი, თავის ჩონჩხს ქალასა და სახისულებით, ზემოსარტყლის ჩონჩხს, რომელსაც მიეკუთვნება ბეჭი და ლავიწი, ქვემოსარტყლის ჩონჩხს, რომელიც წარმოდგენილი არის მენჯისულებით, ზედაკიდურების თავისუფალ ნაწილს, რომელსაც შეადგენს ხრის, წინამხრისა და მტევნის ძვლები, და ქვედაკიდურების თავისუფალ ნაწილს ბარძაყის, წვივისა და ტერფის ძვლებით. რამდენი და რომელი ტიპის ძვლებს განასხვავებენ ფორმის მიხედვით?
ფორმის მიხედვით განასხვავებენ გრძელ, მოკლე, ბრტყელ და შერეულ ძვლებს. გრძელ ძვლებს მიეკუთვნება ბარძაყის ძვალი, ხრის ძვალი, წვის ძვლები, დიდი და მცირე. მოკლე ძვლებს მიეკუთვნება მაჯისა და უკანა ტერფის ძვლები. ბრტყელ ძვლებს წარმოადგენს ბეჭის ძვალი, მკერდის ძვალი, ქალასარქვის ძვლები, მენჯის ძვლები და ნეკნები. არარეგულარულ ანუ შერეულ ძვლებს მიეკუთვნება ხერხემლის მალები, გავის ძვალი, ქვედაყბის ძვალი, კეფის ძვლის ფუძე და საფეთქლის ძვლის პირამიდული ნაწილი. რაც შეეხება სესამოიდურ ძვლებს, მათ მიეკუთვნება კვირისტავი და ცერცისებური ძვალი მაჯის ძვლების პროქსიმალურ რიგში. თუმცა ძვლების ფორმის მიხედვით დაყოფა არასწორია. უფრო სწორია ძვლების კლასიფიკაცია არა ფორმის, არამედ აგებულების, ფუნქციისა და განვითარების მიხედვით. ამიტომაც განასხვავებენ ლულოვან ძვლებს, რომლებიც შეიძლება იყოს გრძელი და მოკლე, ღრუბლოვან ძვლებს, რომლებიც ასევე შეიძლება იყოს გრძელი, მოკლე და სესამოიდური, ბრტყელ ძვლებს, რომელთაც მიეკუთვნება ქალასარქვის ძვლები და სარტყლის ძვლები, შერეულ ძვლებს, რომლებიცაა ქალას ფუძისა და სახის ძვლები, მაგალითად სოლისებრი ძვალი, და ჰაეროვან ანუ პნევმატურ ძვლებს. ჰაეროვანი ანუ პნევმატური ძვლებია შუბლის, ზედაყბის და ცხავის ძვლები. ახლა კი გავარჩიოთ რამდენიმე მათგანი. რა ფუნქციას ასრულებს ლულოვანი ძვლები? ლულოვანი ძვლები ასრულებს საყრდენ, დამცველობით და მოძრაობით ფუნქციებს. რომელი ძვლები მიეკუთვნება გრძელ ლულოვან ძვლებს? მათ მიეკუთვნება მხრის ძვალი, წინამხრის ძვლები, სხივისა და იდაყვის, ბარძაყის ძვალი და წვივის ძვლები, დიდი და მცირე. ეს ძვლები არის ბიეპიფიზური, ანუ აქვთ ორი ეპიფიზი, ერთი პროქსიმალური და მეორე დისტალური. მათ შორის მდებარეობს დიაფიზები. ეპიფიზები წარმოდგენილი არის ღრუბლისებრი ნივთიერებით, დიაფიზები კომპაქტური ნივთიერებით. რომელი ძვლები მიეკუთვნება მოკლე ლულოვან ძვლებს? მოკლე ლულოვან ძვლებს მიეკუთვნება ნების ძვლები და წინა ტერფის ძვლები, ასევე თითების ფალანგებიც. ოღონდ მოკლე ლულოვანი ძვლები მიეკუთვნება მონოეპიფიზურ ძვლებს, ვინაიდან აქვთ მხოლოდ ერთი ეპიფიზი. ესე იგი, ლულოვანი ძვლები, როგორც გრძელი, ასევე მოკლე, უმეტესად გვხვდება ზედა და ქვედა კიდურებში. რომელი ძვლები მიეკუთვნება გრძელ ღრუბლოვან ძვლებს? გრძელ ღრუბლოვან ძვლებს მიეკუთვნება ნეკნები და მკერდის ძვალი. რომელი ძვლები მიეკუთვნება მოკლე ღრუბლოვან ძვლებს? მოკლე ღრუბლოვანი ძვლებია მალები, მაჯის და უკანა ტერფის ძვლები. რომელი ძვლები მიეკუთვნება სესამოიდურ ძვლებს? სესამოიდურ ძვლებია კვირისტავი, მაჯისა და ტერფის ზოგიერთი ძვალი. რომელი ძვლები მიეკუთვნება ბრტყელ ძვლებს? ბრტყელ ძვლებს მიეკუთვნება ქალასარქვის ძვლები, კერძოდ შუბლისა და თხემის ძვლები, რომლებიც ვითარდება შემაერთებელი ქსოვილისაგან, და სარტყლის ძვლები, ბეჭი და მენჯის ძვლები, რომლებიც ვითარდება ხრტილოვანი ქსოვილისაგან. როგორც ნახეთ, მათი ფუნქციები არის დამცველობითი და მოძრაობითი. რომელი ძვლები მიეკუთვნება შერეულ ძვლებს? შერეულ ძვლები მოიცავს როგორც ბრტყელი, ასევე მოკლე ძვლების ელემენტებს და მათ მიეკუთვნება ქალას ფუძის ძვლები, მაგალითად სოლისებრი ანუ ძირითადი ძვალი, საფეთქლის ძვლის პირამიდული ნაწილი და ქიცვი, და კეფის ძვლის ძირითადი ნაწილი და ქიცვი. ასევე მიეკუთვნება ლავიწი, მალების სხეულები და მორჩები და მენჯის ძვლები. ადამიანის ორგანიზმში რომელია ყველაზე გრძელი, რომელი ყველაზე დიდი და რომელი ყველაზე პატარა ძვალი? ყველაზე გრძელი, ეს არის ბარძაყის ძვალი, რომლის სიგრძეც სხეულის სიგრძის 1/4-ს აღწევს. ყველაზე დიდი, ეს არის მენჯის ძვალი, რომელიც მიიღება თეძოს, ბოქვენის და საჯდომის ძვლების შერწყმით. ყველაზე პატარა კი უზანგის ძვალია, რომელიც მდებარეობს შუა ყუნში. მისი სიგრძე დაახლოებით არის 3.2 მმ. და როგორც გახსოვთ, უზანგის ფუნქცია ბგერის ვიბრაციის გადაცემა შუა ყურის გრდემლიდან შიგნიდან ყურის ოვალურ ფანჯარაზე. ადამიანის ორგანიზმის რომელი ნაწილები, ორგანოები არ შეიცავს ძვალს? შინაგანი ორგანოების გარდა ძვალს არ შეიცავს ყურის ნიჟარა და ცხვირის წვერი. აქ ცხვირის მაგივრად გვხვდება ხრტილოვანი ქსოვილი, რომელიც არის უფრო მსუბუქი, რბილი და დრეკადი. ხრტილი ასევე უფრო სწრაფად იხრწნება ვიდრე ძლოვანი ქსოვილი, ამიტომაცაა რომ ქალაზე აღარ არის შემონახული არც ცხვირის წვერი და არც ყურის ნიჟარა. რომელი ძვლები მიეკუთვნება ღერძულ და რომელი დამატებით ჩონჩხს?
როგორც იცით, ადამიანის ჩონჩხი იყოფა ღერძულ ჩონჩხად და დამატებით ჩონჩხად. ღერძულს მიეკუთვნება თავის სკალა, ხერხემალი, მკერდისვალი და ნეკნები, ხოლო დამატებით ჩონჩხს წარმოადგენს ზედა და ქვედა კიდურები. რამდენი მარისგან შედგება ხერხემალი? ხერხემალი შედგება კისრის 7, გულმკერდის 12, წელის 5, გავის 5 და კუდუსუნის 4 ან 5 მარისგან. როდეს შედება ხერხემლის ადრეკები და რასთან არის დაკავშირებული მათი წარმოქმნა? ახალშობილის ხერხემალი არის სწორი და მასთან ადრეკები არ შეინიშნება. ნადრეკების წარმოქმნა იწყება ბავშვის ჰორიზონტალურიდან ვერტიკალურ მდგომარეობაში გადასვლის დაწყებისას. ბავშვი შეეცდება ჯერ თავის აწევას, შემდეგ გულმკერდის წამოწევას, მერე ჯდომას, შემდეგ დგომას და ბოლოს სიარულს. ამიტომაც ხერხემალზე ჯდება 4 ნადრეკი: კისრის, გულმკერდის, წელის და გავის. წინ მიმართულ ნადრეკს ეწოდება ლორდოზი, უკან მიმართულ ნადრეკს კიფოზი. ესე იგი არის კისრის ლორდოზი, გულმკერდის კიფოზი, წელის ლორდოზი და გავის კიფოზი. ჯერ ჯდება კისრის ლორდოზი ბავშვის მიერ თავის წამოწევის გამო, მას მოყვება გულმკერდის კიფოზი და შემდეგ ვითარდება უკვე წელის ლორდოზი, როცა ბავშვი იწყებს სიარულს და მას მოყვება საკომპენსაციოდ გავის კიფოზი. რამდენი და ერთმანეთთან როგორ შერთებული ნეკნებისაგან შედგება გულმკერდის ყაფაზი? ყაფაზი მოიცავს 12 წყვილ ნეკნს. ეს ნეკნები უკანასასრული არის ხერხემლის მალების სხეულებთან და გვერდით მორჩებთან, წინიდან კი მკერდის ზვალთან. პირველ 7 წყვილ ნეკნს უწოდებენ ჭეშმარიტ ნეკნებს, ვინაიდან ეს ნეკნები პირდაპირ ესახსრება მკერდის ზვალს. მომდევნო 3 წყვილ ნეკნი ცნობილი არის ცრუ ნეკნების სახელწოდებით, რადგანაც ეს ნეკნები ჯერ ერთმანეთს ერწყმის და შემდეგ უერთდება მკერდის ზვალს. ბოლო 2 წყვილი ნეკნი ცნობილი არის მერყევი ნეკნების სახელწოდებით, ეს ნეკნები არ უკავშირდება მკერდის ზვალს და თავისუფლად მდებარეობს რბილ ქსოვილებში. მოცემული ნეკნებიდან ყველაზე ცვალებადი 18 ნეკნია, ვინაიდან მას აქვს განსხვავებული სიგრძე, ხოლო ზოგჯერ შეიძლება საერთოდ არ აღინიშნებოდეს. ჰორიზონტალურ სიბრტყეში მარტო პირველი ნეკნი მდებარეობს, დანარჩენი ნეკნები კი არის ირიბად დახრილი. ჩამოთვალეთ ადამიანის გამართულ სიარულთან და შრომის საქმიანობასთან დაკავშირებული ცვლილებები. ეს ცვლილებებია ხერხემლის 4 ნადრეკი, გულმკერდის ფართო ყაფაზი, მასიური ქვედა კიდურები, მენჯის ფართო ცვლები, თაღისებრი ტერფი, თავის ქალას ტვინოვანი ნაწილის შედარებით დიდი ზომა ვიდრე სახის ნაწილისა და მტევნის პირველი თითის საპირისპირო განლაგება დანარჩენი 4 თითის მიმართ. ჩონჩხის რომელი სახე აქვს ადამიანს? ჰიდროსტატიკური, გარეგანი თუ შინაგანი? ეს არის შინაგანი ჩონჩხი, ანუ ჩონჩხი, რომელიც მდებარეობს რბილ ქსოვილებს შორის. შინაგანი ჩონჩხი არის ცოცხალი და მუდმივად განახლებადი, იზრდება სხეულის ზრდასთან ერთად და იცვლება გარემო პირობების მიხედვით. ახლა კი გავარჩიოთ ცალკეული ძვალი. ზედაკიდურების სარტყელს მიეკუთვნება ბეჭის ძვალი და ლავიწი. ბეჭის ძვალს აქვს სამკუთხა ფორმა, ის ესახსრება მხრის ზვალს, სასახსრებო სოთი და ლავიც სამხრე მორჩით, ანუ აკრომიონით. მას ასევე აქვს ნისკარტისებური მორჩიც და ქედი. ზედაკიდურების თავისუფალ ნაწილს ქმნის მხრის ზვალი, რომელსაც აქვს მხრისვლის თავი, ანატომიური ყელი, ქირურგიული ყელი, დიაფიზი და ჭაღი. მხრის ზვალი ესახსრება ბეჭის ზვალს, სხივის და იდაყვის ზვლებს. ზედაკიდურების თავისუფალ ნაწილს ასევე ქმნის წინამხრის ზვლებიც, კერძოდ სხივის ზვალი, რომელსაც აქვს თავი და სადგისებული მორჩი, ეს არის სხივის ზვალი, ეს იდაყვის და იდაყვის ზვალი, რომელსაც აქვს იდაყვის მორჩი და იდაყვის ვლის თავი. რაც შეეხება მტევანს, მას ქმნის მაჯის ზვლები, სულ 8 ზვალი, ნების ზვლები, სულ 5 ზვალი და ფალანგები, სულ 14 ფალანგი. სამ-სამი თითოეულ თითში
გარდა პირველი თითისა, რომელშიც მხოლოდ ორი ფალანგია. მაგის ძვლების სახელწოდებების ცოდნა თქვენთვის აუცილებელი არ არის. ქვედა კიდურების სარტყელი წარმოდგენილი არის ბენჯის ძვლით, რომელიც მიიღება თეზოს, ბოკვენის და საჯდომის ძვლების შერწყმით. უკან მენჯის ძვლები მისასრული არის გავის ზვალთან. ქვედა კიდურების თავისუფალი ნაწილი წარმოდგენილი არის ბარძაყის ძვლით, რომელსაც აქვს ბარძაყის ძვლის თავი, ყელი, ციბრუტები, სხეული და რუკები. ბარძაყის ძვალი ესასრება მენჯის ძვლებს მენჯ ბარძაყის აღსარში, ასევე წვივის დიდ ძვალს და კვირისტავს. ბარძაყის ოთხთავა კუნთის მყესის სისქეში მდებარეობს სესამოიდური ძვალი კვირისტავი, რომელსაც აქვს წაბლის ფორმა. ბარძაყის ძვალი ქვევით ესახსრება კანჭის ძვლებს, რომელთაც მიეკუთვნება წვივის დიდი ძვალი და წვივის მცირე ძვალი. წვივის დიდ ძვალს აქვს როკები და მედიალური გოჯი, ხოლო მცირე წვივის ძვალს თავი და ლატერალური გოჯი. ქვევით კანჭის ძვლები ესახსრება კოჭის ძვალს. და ბოლოს ტერფის ჩონჩხი, რომელიც მოიცავს უკანა ტერფს, წინა ტერფს და ფალანგებს. უკანა ტერფი თავის მხრივ შედგება ქუსლის, კოჭის, ნავისებური, კუბური და სოლისებური ძვლებისგან.